პროფი არის დღესდღეობით ერთ-ერთი ცოცხალი კლასიკოსი ფსიქოლოგიის და დამაარსებელი ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიის. ტრანსპერსონალური ფსიქოლოგია გულისხმობს იმას, რომ ეს ფსიქოლოგია გადის პიროვნების საზღვრებს გარეთ. სტანისლავ გროფი, რომელიც თავდაპირველად იყო ფსიქოანალიტიკოსი და რომელსაც იმედი გაუცრუა ფსიქოანალიზმა, რადგან ძალიან ნელა ხდებოდა პაციენტების განკურნება, შემდეგ გადავიდა LSD თერაპიაზე და LSD თერაპიის აკრძალვის შემდეგ შექმნა ეს ჰოლოტროპული სუნთქვა. ასნიშნავს თვითონ სიტყვა ჰოლოტროპული. ჰოლოს ეს არის მთლიანობა, ტროპოს ეს არის გზა, ანუ გზა ინტეგრაციისკენ, გზა გამთლიანებისკენ. ანუ მთლიანი პიროვნების მოპოვებისკენ. და წეგანო ახსენე, რომ ჰოლოტროპული ტრანსპერსონალური ფსიქოლოგია ნიშნავს, რომ ეს ფსიქოლოგია გადის პიროვნების საზღვრებს მიღმა. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მანამდე ფსიქოლოგიაში ფსიქიკური კარტის რუკა შედგებოდა მხოლოდ ბიოგრაფიული ნაწილისგან, ანუ ბავშვობის ტრავმებისგან, სტანისლავ გროფის ფსიქოლოგიურ რუკაზე 11 პუნქტია. ანუ LSD თერაპიის და ჰოლოტროპული სუნთქვების სეანსებზე 50 წლიანი დაკვირვების შედეგად სტანისლავ გროფმა დაადგინა, რომ ადამიანები აი ამ პრაქტიკის დროს შედიან 11 სხვადასხვა მდგომარეობაში. ეს არის ეს არის რა თქმა უნდა ბავშვობის ტრავმები, ეს არის დაბადების 4 ტრავმა, რომელიც სხვათაშორის იმავე გროფმა აღმოაჩინა, რომ არსებობს და რომელიც ყველა ადამიანს აქვს. ანუ ეს ტრავმები, რომლებიც ჩვენ დაბადებიდან გამოყვა, არა, რომლებიც დაბადების პროცესში მიღებული ტრავმები. ამას გარდა არის ის მდგომარეობები, როდესაც ადამიანები ხედავენ ისეთ სიტუაციებს, რომლებიც მათ წინაპრებს გადახდათ. ეს ძალიან ხშირია და არის ხოლმე სიტუაცია, როდესაც ადამიანმა არ იცის რა გადახდა თავის წინაპრებს, ჰოლოტროპული სუნთქვის დროს ხედავს რაღაც სიტუაციას, მიდის სახლში და არ კვებს, რომ თურმე მის წინაპარს გადახდა ზუსტად ეს სიტუაცია. თქვენთან ყოფილა ამ სეანსის დროს მსგავსი ისტორია? კი, როგორ არა. აი ერთმა ბიჭმა, რომელიც ძალიან ძიმე დეპრესიისგან განიკურნა ერთ სეანსში, რაც მხოლოდ ჰოლოტროპულ სუნთქვაზე შეიძლება მოხდეს. პირდაპირ ვიტყვი, რომ ჰოლოტროპული სუნთქვით სტანისლავ გროფმა ფაქტიურად გააუქმა მთელი მანამდელი ფსიქოლოგია, იმიტომ რომ რატო უნდა ვიარო 10 წელი ან თუნდაც 1 წელი ფსიქოლოგთან და რატო უნდა ვიმტრიო თავი, თუ კი შემიძლია 1 სეანსი ჰოლოტროპული სუნთქვის ჩავატარო და იგივე შედეგი მივიღო. ვერანაირი მეთოდი სხვა ვერ ჩაიყვანს ადამიანს ისე ღრმად თავის არაცნობიერში, როგორც ჰოლოტროპული სუნთქვა. სტანისლავ გროფი ამბობს, რომ აი LSD თერაპია ეს არის ყველაზე ძლიერი ფსიქოთერაპია და ჰოლოტროპული სუნთქვა არის ერთადერთი არაფარმაკოლოგიური თერაპია, რომელიც უახლოვდება და უტოლდება LSD თერაპიას. ანუ ეხლა მე ვლაპარაკობდი მოკლედ ისტორიას ყვებოდით დეპრესიისგან განკურნებული ბიჭის. ხო, მოკლედ ამ ბიჭმა პირველივე სეანსზე ნახა და სხვათაშორის ამ დეპრესიისგან პირველივე სეანსზე განიკურნა, ნახა ესეთი, ბევრი რამ ნახა, მაგრამ ერთ-ერთი ისტორია იყო ესეთი, რომ ორ ადამიანთან ერთად სამნი მივიწავიდნენ ბატონის მოსაკლავად. მოკლეს ბატონი, ატყდა იქ სროლა და ერთ-ერთი იქვე მოკლეს და ორი გამოიქცა. და ეს ისტორია მან რამოდენიმე თვის მერე მოისმინა თავისი ნათესავებისგან, როცა სოფელში ჩავიდა.
რომელიც უმე მის ბაბუას გადახდა და მას არის რეალურად და არიწოდა. და ეს არ არის ჩვეულებრივი. ნება ნახა რას ნიშნავს, აი ესეც თუ შეიძლება მაყურებელს რო განუმარტოთ. ჰოლოტროპულის უნთქვის დროს, უნთქვის შედეგად ხდება ჟანგბადით ჭარბად მომარაგება სხეულის და ადამიანი შედის ტრანსულ მდგომარეობაში, სადაც გონებას არ კარგავს, ეს აბსოლუტურად უსაფრთხო პრაქტიკაა, საერთაშორის გონებას არ კარგავს, მაგრამ რაღაცებს ხედავს. და არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც შენ ზუსტ ანუ ამ ვიზუალურ მასალასთან ერთად მოგდის რაღაცა შინაგანი ცოდნა. მაგალითად შეიძლება ერთ-ერთი კიდე აი ამ გროფის ფსიქიკის რუკაზე არის პირადი ანუ ტრანსპერსონალური გამოცდილება, როდესაც შენ ნახულობ იმ ეპიზოდებს, რომელიც ცხოვრებაში არ გადახდომია. მაგალითად ხედავ შენ თავს სხვა ეპოქაში, სხვა დროში, იქ რაღაც სიტუაციას გადიხარ და იმის გამო, რომ შენ ეს სიტუაცია გაიარე, როდესაც გამოდიხარ მდგომარეობიდან, შენ ხარ განკურნებული. აი მაგალითად ერთ ისტორიას მოყვები. გროვს ინგლისში ჰქონდა ესეთი ჰოლოტროპულის უნთქვის სესია და იქ ერთ ადამიანს, რომელსაც მთელი ცხოვრება ტკეოდა მხარი და რომელსაც ექიმებმა ვერაფრით ვერ აუხსნეს, რატო ტკეოდა მხარი. ან რეალურად ვერ დაადგინეს რა ტკივილი იყო ეს და მთელი ცხოვრება აწუხებდა. ამ ადამიანმა ჰოლოტროპულის პირველ სეანსზე ნახა, რომ ბავშვობაში ქვიშაში თამაშობდა და იქ ქვიშაში რაღაც ჩამოინგრა და მოყვა მხარი. შემდეგ სეანსზე ნახა, რომ დედის საშოდან როცა გამოდიოდა, მაშინ მოყვა მხარი. და მესამე სეანსზე ნახა, რომ კრომველის დროს ბრძოლის ველზე იდგა ცხენზე ამხედრებული და ვიღაცამ შუბი აძგერა მხარში და მოკლა. და როცა აი მესამე სეანსიდან გამოვიდა, ეს მხარის ტკივილი სამუდამოდ გაუქრა. ანუ და ესეთი შემთხვევები არის ძალიან ბევრი. ანუ ჰოლოტროპულის უნთქვის სეანსებზე ადამიანები კიდე ბევრ ამის ნახულობენ და ჰოლოტროპულის უნთქვა მუშაობს როგორც ფსიქიკის დონეზე, ისე სხეულის დონეზე. ახლა იცით ალბათ, რომ ჩვენ ყველას გვაქვს აი მაგალითად ვილჰელმ რაიხი ამბობდა, რომ ადამიანს აქვს კუნთოვანი ემოციური ჯავშანი და დღეს აი სხეულზე ორიენტირებული თერაპია კურნალობას სწორედ იწყებს ხოლმე სხეულთან მუშაობით, იმიტომ რომ ჩვენი ემოციები ინახება, ყველაზე ღრმა ემოციები ჩვენს კუნთებში, ძვლებში, სხეული ინახავს ემოციებს. და ჰოლოტროპული სუნთქვა ძალიან სერიოზული ღრმა ბლოკებისგან ათავისუფლებს ადამიანს, რაც მკვეთრად აუმჯობესებს სიცოცხლის ხარისხს, იმიტომ რომ ეს ბლოკები ხელს უშლის ჩვენში სასიცოცხლო ენერგიის მოძრაობას. და ამისგან განთავისუფლება იწვევს უკვე სასიცოცხლო ენერგიის მოზღვავებას და ადამიანი ან როგორც წესი ჰოლოტროპულის უნთქვის შემდეგ თავს გრძნობენ სუბუქად და ეს გრძნობა მათ ერთი დღით კი არ აუმჯობესებს ცხოვრებას და დამოკიდებულებას. ხო, არა მხოლოდ იმ დღეს, არამედ სამუდამოდ ცვლის მათ ცხოვრებას უკეთესობისკენ. ანუ ჰოლოტროპულის უნთქვა რეალურად არის ერთადერთი პრაქტიკა, რომელიც ჩადის ძალიან ღრმად. ანუ როგორ არის ახლა თავარი აქ რა არის? თერაპიული ეფექტი, ანუ სრული განკურნება ფსიქოლოგიური პრობლემისგან მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც ადამიანი იმ ბირთვში ჩადის, რომლიდანაც დაიწყო ეს პრობლემა. ანუ ფსიქოლოგიურ პრობლემას აქვს ესეთი თვისება. ის ადამიანს აიძულებს ისეთ სიტუაციებში მოიხვედროს თავი, სადაც ეს ემოცია განმეორდება. ამას იმიტომ აკეთებს ფსიქიკა, რომ აქვს იმედი, რომ რომელიღა რაღაც თუ სიტუაციას გაიმეორებ, შეიძლება ადამიანმა სხვა გამოსავალი ნახოს, მაგრამ ძირითადად იმის გამო, რომ ადამიანი ვერაცნობიერებს ამას, ხდება ის, რომ ადამიანი ისევ იმ ემოციას იღებს და პირიქით ძლიერდება. ამიტომ ჩვენ, როდესაც გვაქვს რაღაც ტრავმა, ის ტრავმა ყოველთვის გამყარებულია ბევრი სიტუაციით. მაგრამ აი როგორც იმ ადამიანის შემთხვევაში, რომელმაც მხარი როტკიოდა, ხო, სანამ არ ჩავიდნენ იმ
ბირთვში, სადაც დაიწყო ეს ყველაფერი, მანამდე არ მოეხსნა ტივილი. ეს ხდება ტრამვების დროსაც. და ხო, რა თქმა უნდა, ჰოლოტროპული სუნთქვა ფაქტიურად ერთადერთი პრაქტიკაა, რომელიც ძალიან სწრაფად ჩადის ამ ბირთვამდე და ძალიან სწრაფად ათავისუფლებს ადამიანს და რეალურ განკურნებას იძლევა. შეიძლება დაინტერესებთ ხოლმე, მე ყოფა თუ არა ერთი სეანსი იმისთვის, რომ ჩემი პრობლემა მოგვარდეს. ანუ ვაი, მოდით ახლა თქვათ ესე რა, რამდენი სეანსი ჭირდება ნებისმიერ სხვა ფსიქოთერაპიას, რომ ადამიანს დაეხმაროს? ძალიან ბევრი. მინიმუმ ერთი წელი მაინც ხო უნდა იარო, რომ რაღაც შვება იგრძნო, იქნება ეს, არ ვიცი, გეშტალტ თერაპია თუ ფსიქოთერაპია, თქვათ. მაქსიმუმი არ არსებობს, უბრალოდ ჰოლოტროპული სუნთქვის დროს მე მაგალითად უამრავი ადამიანი ვიცი, ვინც ჩემ სეანსებზე ერთი სეანსით განიკურნა. არიან ადამიანები, რომლებიცაც ორი სეანსი ჭირდებათ, სამი სეანსი ჭირდებათ. კონკრეტული ფსიქოლოგიური პრობლემისაგან. კონკრეტ ყოველს თავისი აქვს. და აქ კიდე ერთი მომენტი არის, რომ როდესაც თქვენ მიდიხართ ფსიქოლოგთან, რომელი სკოლის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, თქვათ გეშტალტ თერაპევტი, თქვათ ფსიქოანალიტიკოსი და ასე შემდეგ, ბიჰევიორისტი და ასე შემდეგ, აი წარმოიდგინეთ, რომ ერთი პრობლემა გაქვთ და ამ ერთი პრობლემით მიხვედით ამ სხვადასხვა სკოლის წარმომადგენლებთან. ამ ერთ პრობლემას ყველა ეს სკოლის წარმომადგენელი სხვანაირ ინტერპრეტაციას გაუკეთებს და სხვანაირად დაუწყებს კურნალობას. ყველა შემთხვევაში ადამიანი თავისი განათლებიდან გამომდინარე სვამს დიაგნოზს, რომელიც ან არის რეალობასთან ახლოს, ან არა, და წლების განმავლობაში მერე კურნალობს ამას. და ჰოლოტროპული სუნთქვის დროს ხდება ესეთი რაღაცა. შენ შედიხარ ტრანსულ მდგომარეობაში და იქ იღვიძებს ისეთი ფუნქცია, რომელსაც სტანისლავ გროფი უწოდებს შინაგან კურნალს. იყო ესეთი ძალიან დიდი ფსიქოლოგი რობერტო ასაჯიოლი, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ გვაქვს არა მხოლოდ ქვეცნობიერი, არამედ ზეცნობიერიც. ანუ ის ფუნქცია ჩვენს არაცნობიერში, რომელიც აწესრიგებს, რომელიც სინთეზირებას ახდენს, რომელიც ალაგებს ყველაფერს. და სტანისლავ გროფი ამას შინაგან კურნალს უწოდებს. და ჰოლოტროპული სუნთქვის დროს ეს შინაგანი კურნალი, ეს ფუნქცია ირთვება და ამის ხარჯზე ჰოლოტროპული სუნთქვა ხდება აბსოლუტურად უსაფრთხო. იმიტომ რომ არ არსებობს კონკრეტული ჰოლოტროპული სეანსის დროს ამოიწიოს რაღაც შინაარსი, რომელმაც შეიძლება მე უარეს მდგომარეობაში ჩამაგდოს, დამანგრიოს. ესეთი შემთხვევა არ ყოფილა უბრალოდ ჰოლოტროპული სუნთქვის ისტორიის მანძილზე და ეს ისტორია ძალიან დიდია, მე-20 საუკუნის 50-იანი წლებიდან 10000-ობით და 100000-ობით ადამიანს აქვს გავლილი ეს სტანისლავ გროფის ხელში. და სტანისლავ გროფი ამას მეცნიერულად უკეთებდა სისტემატიზირებას, აკვირდებოდა და ანუ ესა გამოცდილი და აპრობირებული მეთოდია, რომელიც აბსოლუტურად უსაფრთხოა.